მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება სამი სახეობის, შეიძლება ოთხი სახის ტაროს. ეს იქნება ნამდვილი საუბარი ტაროსთან. ეს იქნება, არ ვიცი, კოლექტიური ტაროების ინფორმაცია კოლექტიურად. 1 2 3 და 4. პირველ რიგში აი ეს ახალი ტარო. Მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. ჩვენ ვისაუბრებთ უახლოესი 15 დღის ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. უახლოესი 15 დღე. Რა იქნება, რა მოხდება, როგორ იქნებით, რანაირად იქნებით და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება 5 პოზიციად. Anu, 5 შეკითხვას დავსვართ და ვნახოთ, აბა, რა ინფორმაცია გაჟღერდება თქვენთვის. Რისთვის უნდა იყოთ მზად, რა იქნება, რა მოხდება, როგორ იქნებით, აი ამ უახლოეს 15 დღეში. Პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენი ფიქრებით. Როგორ ხედავთ თქვენ თქვენი ფიქრებით, თქვენი შემართებით, თქვენი იმედით, თქვენი რწმენით, როგორ უყურებთ უახლოეს დღეებს, თქვენი განწყობა. Აბა ვნახოთ ერთი. Თქვენი განწყობა რა ხდება? Რატომ ასე? Რატომ ხედავთ ასე? Ნახეთ, ეს არის დაკიდებული კაცი. Რომელიც აი როგორი სიტუაცია იცით, ადამიანი რომელიც ნანობს რაღაცას, რომელიც ნაბიჯებს ვერ დგავს, სტაგნაციური სიტუაცია, ხალისი არ აქვს ცხოვრების, იმედი არ აქვს ცხოვრების. Ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. Ხო სუნთქავთ? Ხო იყურებით თვალებში? Ხო გესმით ყურში? Ესე იგი ცხოვრება გრძელდება, ხო? Თქვენ კი ამბობთ, რომ სურვილი არ გაქვთ ნაბიჯი გადადგათ, სურვილი არ გაქვთ ხვალინდელი დღის და ასე შემდეგ. ვინაიდან რადგანაც თქვენი ორგანიზმი აგრძელებს ცხოვრებას, არსებობას, სუნთქვას, სმენას, ხედვას, მეტყველებას, ესე იგი ცხოვრება გრძელდება. Ეს უკვე თქვენზე არ არის დამოკიდებული, თქვენ გინდათ თუ არ გინდათ. Ცხოვრება გრძელდება. Სამყარო გეხმარებათ, რომ თქვენ იცხოვროთ. Აბა ვნახოთ ერთი, რა ხდება, რა დაბრკოლება თქვენთან. Თქვენი ფიქრები მაინტერესებს და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა შევეკითხოთ ოშოძე ტაროს, რომელიც ინფორმაციას იძლევა უფრო ჩვენს მენტალურ მდგომარეობაზე, ჩვენს სულიერ მდგომარეობაზე. Აბა ვნახოთ. Თქვენი სულიერი მდგომარეობა. Თქვენი სულიერი მდგომარეობა არის თუ არა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელმაც შეგიქმნათ აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც ხართ თქვენ, აი ესე. Დაკიდებული ადამიანი, რომელიც ძალიან ცუდად გრძნობს თავს და ის პიროვნება, რომელმაც შეგიქმნათ ეს სიტუაცია თქვენ. Ეს არის როგორი ადამიანი, იცით, ძალიან ისეთი ნიღაბმორგებული ადამიანი, რომელიც გეუბნებოდათ თავის დროზე. მომყევი მე, მომყევი, მენდე მე, მენდე, მე მინდა შენთვის კარგი, მაგრამ საბოლოოდ რა გამოვიდა, კარგი კი არა, აღმოჩნდა ასეთ სიტუაციაში, ხო ხვდებით? Აი ესეა. Არავის არ უნდა ენდოთ საკუთარი თავის გარდა. Აბა ვნახოთ ერთი სალვადორ დალის შევეკითხოთ. Თქვენს ფიქრებთან დაკავშირებით. Თქვენ სულიერ მდგომარეობასთან დაკავშირებით. Აი, ამ მდგომარეობაში რო ხართ, სალვადორ დალის ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? თქვენი სულიერი მდგომარეობა რატომ არის ასე? Ეს არის პირადი საკითხებია? Მოკლედ, თუ პირად საკითხებს განვიხილავთ, მაშინ ესეთი სიტუაცია. Პირად საკითხებთან დაკავშირებით, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ჩანს ნერვიულობა, პიროვნების მხრიდან ჩანს ნერვიულობა და ასე შემდეგ.
Ai ეს არის თქვენი ეხლანდელი სულიერი აი ასეთი მდგომარეობის მიზეზი. Მოდით ახლა გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი და შემდეგი შეკითხვა. Ბარიერი, რომელსაც თქვენ გრძნობთ, აი ეხლა ბარიერი, რა არის ეს ბარიერი? Რა გაფრკოლებთ? Რამ შეგაყოვნათ? Რამ ჩაგაგდოთ აი ამ მდგომარეობაში? Ვნახოთ. Რამ ჩაგაგდოთ ამ მდგომარეობაში? Ვნახოთ. Სამიანის თასები. Იყო დრო, ნუ რაღაც ცოტა ხნის, რაღაცა პერიოდის წინ, რომ თქვენ ძალიან ძალიან გახარებული იყავით. Ძალიან ბედნიერი იყავით. Თქვენ და ეს პიროვნება, ნახეთ. Თქვენ და ეს პიროვნება, ძალიან დიდ ბედნიერებაში იყავთ. Პირდაპირ სულიერი ზეიმი ქონდათ. Გადაჭარბებული სულიერი ზეიმი ქონდათ. Გადაჭარბებული და სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული არაფერი. Არც თვითონ არც სიყვარული, გესმით? Სიყვარულიც ზომიერად უყვარს. Აი აქ ჩანს თქვენი წრე გადასული ბედნიერება, რომ გეგონათ, რომ ეს ბედნიერება იქნებოდა ყოველთვის. Დიახ, გეგონათ, რომ ეს ბედნიერება იქნებოდა ყოველთვის. Აბა შევხედოთ ერთი ოშო ძენ ტაროს მეორე შეკითხვასთან დაკავშირებით ბარიერი, რომელსაც თქვენ გრძნობთ ეხლა. ბარიერი არის ის, რომ აი ეს ბედნიერება გავიდა თქვენგან და აი ფაქტიურად დაკარგეთ თქვენ ეს ბედნიერება. Დაკარგეთ ან კარგავთ. Და ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ფონზე. Ამ ფონზე როგორ ხედავთ? Ну თქვენ აი ამ სიტუაციას უყურებთ როგორც ესე შორიდან, როგორც აი წარსულს რო უყურებს ადამიანი და გული კი აქ, ну გულიც წდებათ თავისებურად, იმიტომ რომ ეს იყო და ეხლა აღარ არის. Მაგრამ როგორ რაღაცაა, იცით? Აი ძალიან სუფთად გახსენდებათ ეს ყველაფერი და გულის წყვეტა. Გულის წყვეტა გაქვთ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით და ვნახოთ კიდევ რა ჩანს. Ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ძალიან დიდი ცვლილებების პერიოდის ცვლილებების წინაშე დგეხართ. Და ეს ცვლილებები როგორი იქნება? ილუზიის მიღმა. Ნახეთ რა ხდება ახლა, თქვენ უნდა გადააფასოთ ძალიან ბევრი რამე. Ესე იყო, ესე იყო, ესე იყო. Აი ახლა რა ხდება? Ახლა რა ხდება? Ახლა თქვენი ემოციური დათრგუნულობა და თქვენი გასხივოსნება ხდება. თქვენი გასხივოსნება ხდება. Აი დაკიდებული კაცი რო იყო, ის იგივე, ის არის, რომ თქვენ აზრზე მოდიხართ, რაც იყო ეს. Აბა ვნახოთ ერთი კონკრეტული პიროვნება, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში. კონკრეტული პიროვნება, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. Რა მოგიტანათ? Რა მოგიტანათ თქვენ ამ კონკრეტულმა პიროვნებამ, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში? Და რომელთანაც ერთად იყავდი ბედნიერი. Რა მოგიტანათ? Ეს არის, კი ბატონო, ეს არის ვარსკვლავი. მოგიტანათ დიდი ბედნიერება, რაღაცა ღვთისმადლი, როგორც აი ესეთი. Მაგრამ ამაზე მეტი უკვე ვეღარ განვითარდა, იცით? რაღაცას მიაღწიეთ, რაღაცა კონდიციამდე მიხვედით, რაღაცა ბედნიერებამდე მიხვედით და მორჩა. Აი თითქოს განვითარება ვეღარ პოვა ამ ამბავმა. ხუთიანის თასები. Მე თანდათანობით იყო, რა იცით, რვევა კი არა და აი ქვევით დაიწყო აი ამ გრძნობებმა რაღაცა ჩამოსვლა, ესე რაღაც, აი როგორ გითხრათ, ხო ამბობენ, რომ ცხოვრებარი კიბე, ხო? Ავდივართ და ჩავდივართ, ავდივართ და ჩავდივართ. Ქონდათ თქვენ პირად საკითხებში ბედნიერება, როცა ახვედით ძალიან მაღლა მწვერვალამდე და ბედნიერად იგრძენით თავი? Ხოლო შემდეგ დაღმავლობის პერიოდი მოყვა ამას. Ბევრი კითხვის ნიშნები და ამ გრძნობების განლევა. Თვალსა და ხელშუა გაქრა ეს გრძნობები, სად წავიდა? Ვნახოთ კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ. კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ. Აი აქ ამოვიდა უკვე ესეთი სიტუაცია. Როგორ მოვიქცე ამ ურთიერთობაში? გავიდე თუ დავრჩი ამ ურთიერთობაში? Რაღაც აი ესეთი არჩევანის წინაშე დადექით თქვენ, ისეთი რაღაცები დატრიალდა და პიროვნება, რომელიც ცხრიანის
კვერთხები, ცხრიანის კვერთხები, რაღაცაც მამაკაცის მხრიდან ჩანს, აი ესეთი ორჭოფობა, მამაკაცის მხრიდან ჩანს, აი ასეთი ფიქრები, რომ ურთიერთობიდან გასვლა თუ დარჩენა. Mamakatsi, mamakatsis kitkhvis nishnebi. Ai nakhet pirovneba, romelits gadis urtiertobidan. Aba erti shevekitkhot osho zentaros. Ese igi saubrobt raze, rom chamovqalibdet da gavixenot chveni saubris kursi. Uakhloesi 15 dghis prognozi, ra ikneba, ra moxteba, rogor ikneba. Ai nakhot ekhla es pirovneba, romelits iqo tkventan urtiertobashi. Ехла раз пикробс, аба внахот ერთი. Ехла раз пикробс. Мисთვის ეს ურთიერთობა კარგი მოგონება. Როგორც კარგი მოგონება ისე დარჩა, იცით? Მაგრამ აი ნახეთ, კოშკიც ამოვიდა. კოშკიც ამოვიდა რაღაცის გამო, ვიღაცის გამო იწყო რღვევა ამ ურთიერთობამ. Აი ნახეთ აი როგორც ყოველდღე რომ მივირთვათ თაფლი. Ერთხელ ერთ ჩვენი ერთ დღეს ამგივად ყელში ხო? Აი მოგვეზრდებათ ძალიან. აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ რომ ეს ურთიერთობა რომელიც იყო თქვენ შორის იყო ძალიან დიდი სიყვარული. Შეიძლება იყოს ორივე გადაიწვით აი ამ დიდი გრძნობებისგან. Გადაჭარბებული არაფერი არ ვარ გან. Ვნახოთ პიროვნება, რომელიც იყო თქვენთან, რა მოხდა, დაიღალა ამ გრძნობებით, მეტი არაფერი, დაიღალა. Იბატონო, და ამოვიდა დასრულებაც, აი. Სრული ბედნიერებისთვის საჭირო იყო რაღაცა ფაზლი, მაგრამ რაღაცნაირად ეს ფაზლი ვეღარ მოიპოვეთ ვერც ერთმა, რომ სრული ბედნიერება ყოფილიყო და დარჩით მარტო. Kvent da isit. Ai eseti ganmartoveba amjobinet orivem. Aba vnahot ekhla isa daris da randinat enatrebit mas. Isa daris da randinat enatrebit mas. Aka amovida koshki. Problemebi aks am adamians. Კოშკი ამოვიდა, გესმით და კოშკი ეს არის საერთოდ რღვევა, დასრულება, გაცამტვერება, განადგურება, ჩამოშლა, რაღაცა მოხდა. Აი გადაჭარბებული ენერგიები. Შეიძლება აბა ვინ შეურშალა ხელი? Აქ შეიძლება ესეთი რა მოხდება, აბა ესეთი შეკითხვა. Რა მოხდება, აბა თქვენს ურთიერთობაში რა მოხდება? Რა მოხდება? Ამ პიროვნების ნაბიჯები ჩანს, მაგრამ ეხლა არა. Ცოტა ხანში, რაღაც პერიოდი უნდა გავიდეს. Ვსაუბრობთ რამდენ დღეზე? 15 დღეზე. Ვსაუბრობთ 15 დღეზე. Მისი ნაბიჯები, სიკეთით სავსე ნაბიჯები, ნახოთ სიყვარულით სავსე ნაბიჯები. Და როგორც ღვთის მადლი. Თქვენთვის იქნებოდა თუ არა დიდი ბედნიერება, რომ ამ ადამიანმა ნაბიჯები გადმოდგას თქვენკენ? Იქნებოდა? Ხო, იქნებოდა ნამდვილად. Როგორც ღვთისმადლი, ისე ჩანს მისგან ნაბიჯები, მაგრამ ვიღაცა რო უშლის ხელს, იცით? Თქვენი შეხვედრა მაინც მოხდება. Ეს რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? Ეხლა არ ჩანს მაინც და არც გავაგრძელებ, იმიტომ რომ ეს დიდ ხანს წაიღებს, დიდ დროს. Მაგრამ თქვენი შეხვედრა აქ ჩანს, ორიანის კვერთხებია. Მაგრამ აი რამდენად იქნება ამას გაგრძელება, ეს უკვე თქვენიცით. კი ბატონო. ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები. ეს თქვენი შეხვედრა იქნება როგორი, იცით? თითქოს გაიხსენებთ. რაღაცებს გაიხსენებთ და შეგიყოლიებთ კამათში. Კამათში, მაგრამ ეს არ იქნება ესეთი სერიოზული კამათი. თქვენ თქვენსაც იტყვით, ის თავისას იტყვის, თქვენ თქვენსაც დაამტკიცებთ, ის თავისას დაამტკიცებს და აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ ურთიერთობის გაგრძელება. მაგრამ ამის პარალელურად რომ ვიღაცა ქალი დგას ზურგს უკან, მესამე პირი, როგორც ჯადოქარი ისე, ეს ჩანს. ამოვიდა სამყარო. Ერთი არკანი და ესეც კიდევ მონეტების დედოფალი.
მონეტების დედოფალი ჩემო კაკო, თქვენ აცნობიერებთ თქვენ ცხოვრებას, რომ ხართ მარტო, რომ გინდათ გვერდით ყავდეთ ვიღაც, რომ მთლიანად გადართული ხართ თქვენ საქმეზე. ეს პიროვნება გამოშტება თქვენ ცხოვრებაში და გექნებათ საუბარი. ცხრიანის თასები, ნახეთ. Ეს იქნება როგორი შეხვედრა, იცით? Ძალიან ისეთი კარგი ლალალა ლოლოლო, ძალიან თბილი შეხვედრა. Აბა ვნახოთ გასერიოზულება თუ ჩანს, გასერიოზულება და შევეკითხოთ რომელს. Გასერიოზულება ამ ურთიერთობის, ანუ დაოჯახება. Ჯვრის წერა და ასე შემდეგ ვნახოთ. Თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს. Შეხვედრა აქაც ჩანს. Მიამბოხი ადამიანი ხართ, თქვენ თქვენს ინტერესებს იცავთ და თქვენ ძალიან თამამად უმტკიცებთ თქვენს პარტნიორს, ყოფილ პარტნიორს, რომ თქვენ ხართ მართალი და არაფერში არ ხართ დამნაშავე და რომ დამნაშავია ის მესამე პიროვნება, რომელიც ძალიან ცუდად ამოდის და ამღვრევს თქვენს ურთიერთობას. Და ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება. Თქვენი გამარჯვება, აბა რა გითხრათ, შემოკარგო, რა ვიცი, რა გიპასუხოთ ახლა, რითი გაგიხაროთ გული. ერთადერთი ჩანს ის, რომ თქვენ უბრალოდ მტრულად არ ხართ რა ერთმანეთთან, ხართ ძალიან კარგად ცივილიზებულად და თქვენ ჩანხართ, იცით როგორ, რომ იხსენებთ ამ ურთიერთობას, როგორ ძალიან კარგად. Ამის მიხედვით მე ვიტყოდი, რომ თქვენ თქვენი გზა გაქვთ მას თავისი. Ანუ როცა იყავით ერთად, იყავით ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერად, მაგრამ დგება დრო, როცა მხოლოდ მოგონებებში გადადის ეს ურთიერთობა და რის გამო და ვის გამო? აი ამის გამო. Აბა ვნახოთ ერთი, აი ამასთან როგორ იქნება თქვენი პარტნიორი ბედნიერად და საერთოდ აი ეს პიროვნება რას მიაღწევს აი ესეთი მოქცევით. Ნახოთ. Რას მიაღწევთ ეს პიროვნება? Ai ceti mokcevit. Raz mi-a chcet, suprotsvat. Emociuri gargveva. Am pirovnebas, araperi ari shveleba amiti, am zalmomreobit, araperi ari shveleba. Mistvis es ai roitqven tkven vistanats kondat urtiertoba, ai es ase vtkvat saziaro, nu, saziaro gamodis es partneri, kho. Რომ მასთანაც იყო, თქვენთანაც იყო, ხო? თქვენთან უფრო საზოგადოებრივ ურთიერთობაში იყო, მასთან არა. ნახეთ, ის პიროვნება, ის მესამე, ვინც ჩაშალა თქვენი ურთიერთობა ყველანაირად, ყველაფერზე წამსვლელი იყო, მაგია, ჯადო, ყველაფერი, აბსოლუტურად. Ის ვერაფერს ვერ მოიგებს კონკრეტულ პიროვნებასთან. Ვერაფერს, ემოციური გარღვევა იყო და იქნება. Იყო, არის და იქნება. ემოციური გარღვევა მისკენ. Ვერ დამშვიდება ეს პიროვნება იმ პირო ჰარმონიული ურთიერთობა ძალიან შორია მისი, ხო გესმით? Აი ესე. Რაც შეიძლება აი ოჯახ რო აი ახლა გამოვიდა. Ოჯახი ოჯახურ ურთიერთობაში არიან ესენი, მაგრამ აი ესეც აი ნახეთ, აი ახლა უნდა გაჩვენოთ. Ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ახლა ტარომ, რომ აქ საუბარია მესამე პიროვნებაზე, რომელმაც თქვენ წაგართვათ, უბრალოდ დაიბრუნა თავისი პარტნიორი, მამაკაცი, რომელიც იყო თქვენთან სიყვარულში, მაგრამ მასთან კანონიერ ურთიერთობაში. Ai razri aqs aset kanonir urtiertobas gamagebinet ro romelis ai marto khagaldit aris dakavshirebuli razri aqs rotsa ar uqvart ertmaneti amkhals ki uqvas mara kats ara nakhet saubaria ojakhse aket ikit aris აქ ემოციური გარღვევა, ეს კი უკვე წარსულში რომ მოიაზრება მათი კარგად ყოფნა და მათი ყველაფერი ოდესღაც იყო, მაგრამ ეხლა აღარ დაბრუნდება ის სიკეთე რაც იყო ოდესღაც. ყავდეს, კი ბატონო, ყავდეს. Რამდენად უღირს მას აი ესეთი პარტნიორის ასე შენარჩუნება ოჯახის, არ ვიცი, ეს ცოტა ჩემთვის გაურკვეველია. Მოდით ახლა რა შევეკითხოთ ჩვენ სალვადორ დალის შევეკითხოთ საბოლოოდ. Როგორ იქნებით თქვენ? თქვენ როგორ იქნებით? Ვნახოთ უახლოესი 15 დღის
prognozit. Tven rogor igrznobt tavs, rogor iknebit. Rogor iknebit tven nahotaba. Tu mama kacistvis gavajghereb ekhla am informatsias. Mama katsebo, tkven iknebit darchi. Tkvens partnertan dakavshirebit vel gagechirdebat chota ragats ai gamosla ai am fikrebidan monatrebebidan magram gamokhvalt autsilebat es dghebi autsilebat gaivlis ai nostalgia da tu kalbatonistvis vitqvit ai am informatsias kalbatonebo tkven aghtsevt tas mitkma motkma ikneba problemebi ikneba, magram ღვთისმფარველობა სადაც არის, იქ ყველაფერს გადალახავს ადამიანი. Ai, როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები, თქვენ გამოდიხართ მშვიდობიანად. Და 15 დღეში თქვენ ხედავთ აი ასეთი მფარველობის ქვეშ. ღვთისმფარველობის ქვეშ. Რაც არ უნდა მოხდეს შემოკარგებო, მოდით ნახოთ აბა რა შეიძლება მოხდეს დაუშვათ 15 დღეში ისეთი რომ თქვენ ასე დაგჭირდეთ სამყაროს თანადგომა, აბა ნახოთ ერთი. Რა შეიძლება მოხდეს ისეთი. სამყაროს საყვარელი შვილი ხართ თქვენ. Მამაკაცები რაღაც ძალიან სენსიტიურები ხართ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები, ძალიან ისეთ გამოცდილებას მიიღებთ თქვენ ამ დღეებში, რომელიც გამოიწვევს თქვენს, ასე ვთქვათ, გასხივოსნებას, ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან დიდი სამყაროს მიერ გაკვეთილი აქტივობაში ჩანს თქვენი შველა და რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, სამართლიანად ხდება ყველაფერი კარგისკენ. Ai, nahet. Hutis madli, radkma unda, hutis madli. Ai, hutis madli, hutis jecevna, gamoctilebis mireba. Ai, nahet, gasuktaveba, tkveni sivcis. Ezeti ragatsebi chans tkven ken. Ai, nahet, samqaro saqvareli shvili. Ai. 15 dghe, 15 dghis prognozi. Chans azetnairat. Da, კიდევ არ მინდა, იცი, რაღაც გაჩერება არ მინდა. Არ მინდა გაჩერება, იმიტომ რომ კიდევ მინდა რაღაც შევეკითხო. Აი, მაგალითად ამ დასტას შევეკითხოთ. Ამ დასტას შევეკითხოთ, როგორ ხედავს მიმდინარე 15 დღეს ერთ მთლიანობაში. Რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება ეს 15 დღე თქვენთან მიმართებაში. Ჩანს გრძნობები მამაკაცისთვის. Მამაკაცი მამაკაცები ასე იქნებით, იმიტომ რომ რა არის, იცით? Ну, ახლოვდება გაზაფხული. Ახლოვდება, იცით, აი ბუნება იყვიძებს. Ბუნება რო იყვიძებს, ჩვენც ბუნების ნაწილი ვართ, ხო ესეა? Სიყვარული იყვიძებს, ბუნება იყვიძებს, ჰორმონები იყვიძებს, რაღა გასაკვირია, რომ ესეთ ემოციებში იყოს ადამიანი. Არ არის გასაკვირი. Აბა ნახოთ კიდევ. Კი ბატონო, ეს ემოციები კიდე იწევს თელ დათრგუნულობას, დეპრესიას, ფიქრებს, ოცნებებს. Აი, ნახეთ, ზუსტად როგორიც შეიძლება, როგორიც უნდა იყოს, აი ეს, რა ქვია, ბუნების გავიძება, აი ისე ჩანს თვითონ ადამიანების განწყობაც. Იმპერატორი ამოვიდა საბოლოოდ, ყველაფერი კარგად იქნება ეს მამაკაცებისთვის, აბა ქალბატონებისთვის ნახოთ უახლოვესი დღეები. Ალბატონებისთვის უფრო მატერიალური გამარჯვება, მატერიალური კეთილდღეობა, ვისაც აინტერესებს. Რაღაც არჩევანის წინაშე დგანან ქალები. Ქალებთანაც იგივე ემოციები, გრძნობები, ემოციები, გრძნობები, სიყვარული. Მოკლედ შემოკარგებო, რაღა შორს წავიდეთ და თებერვლის მეორე თვე. Anu gazapkhulis tsina es periodi ikneba ai eseti mghelvare siqvarultan dakavshirebit partnyorebtan dakavshirebit rogorc kalbatonebistvis aseve mamakatsebistvis magram qvelaperi kargat ikneba qvelaperi mshvidobianat ikneba mtavaria shegizliat siqvaruli shegizliat gageba
Da, aveți echle izgamaxen, da, cu care aceași romarți, în momente, mult alor roman, vops, mult alor, este kurdi, romelmas, celi, tchovrebis, nahevari, psihești gadara, da, mult alor, sitwebska, șegaxenept, rom armindo, da, ise mu, dar e ca viro, vin mi așem cu arepota, o sicvarul, didi nici, a ce mu cargebo, kvelas araus, sicvarulis nici, amito, ghiquartet, tundat, Tundat salm hrevi o se sigvaruli magram shegetzlot sigvaruli da gigvartet. A ese tsrpeli ertkuli sigvarulit. Chemo megobrebo didi madloba rom iqavit chemtan ertat. Sheaphaset video da like-et moizone titoli tkveni like ari umnishnolovanesi tkventvis chemtvis tarosvis da taros arxis tarmateba ganvitarebistvis. Rat sheikheba mat visats mogesoriobat personalurat taros gashla shegizliat Amire cot hutit scrat scrat, hutit švidi švidi, sami otri sami. Vime urep hutit scrat scrat, hutit švidi švidi, sami otri sami. Amire cot dami mesiget, dat cot drosati, dat kentis gaușalot, taro, tkensave, șegit, hobzet, kvenibe, chatulobit. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și sadat knepat Amire cot. Da, uitați-vă la drosati, da, pentru izgașalot, taro. Minda gisulot, jam teloba, bednireba, argat opna, da, uitați-vă la conodet. Mă mulțumesc, vă dragi.